Statistika ki asetia sakartveloshi koronavirusi 79 adamianma daamartsxa am droistvis COVID-19-it 306 mokhalakia inficirebuli. Virus 3 adamiania mtsxvebla informatsias web portalis topkov.rtli giavtseleps. Karantinis rezhimshi 5034 kholo statsionarshi metolqureobis kvesh 463 adamiania. Pushin dilas am droistvis mkonda 296 dadasturebuli shemtkhova. Დღეს დილამდე დაემატა 10 და ეხლა გვაქვს 306 დადასტურებული შემთხვევა. ამ 10 ახალი შემთხვევის ეპიდემიოლოგიური კვლევა წარმოებს და მის წყაროების გარკვევაა. ამ 10 შემთხვევიდან, როგორც იცით, ჩვენთან გუშინ მოგახსენეთ, ორი ახალი პაციენტია მოთავსებული. დანარჩენი სხვა კლინიკებში არის განთავსებული. გამოჯამრთელებულები ოფიციალურად უკვე, როგორც ვთვით, ყავს 69. Да, когда გამომდინარე ამ ეტაპზე COVID სამკურნალო დაწესებულებებში 237 პაციენტი მკურნალობს. აკადემიკოს ვახტანგ ბოჭორიშვილის კლინიკაში მკურნალობს ფოქსირებულ სექტორში 42 პაციენტი. აქედან COVID-19 დადასტურებული აქვს 21. ერთი პაციენტია დამატებული. გუშინ გამოვლინდა ჩვენს კლინიკაში ერთი პაციენტი COVID-19-ის დიაგნოზით. 9 პაციენტია საყურადღებო. 18 წლამდე ასაკის პაციენტია 7. 7-ვე პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. 13 პაციენტი ამ დროისთვის ემზადება კვლევაში ჩასართვას.